აბობოქრ და საოცარი სიო ნაძვის ტოტებს არ უტოვებს წიწვებს, ელომება გაზაფხული იღბალს, სწრაფად უსმევს დაბერებულ ნიჩბებს, გაფთრებით ცდილობს დიდხანს იყოს, აპრილისთვის ამტვრევს მოსვლის ხიდებს, რა ქნას თუ კი ვერ ღალატობს ჩვევას და იარაღს მშვენიერად იხდენს. აღარ იკლო გულის ცემა, მაგრამ ახლა უფრო ჩქარა ძლიერ მიცემს, ისევ ფიქრებს ჩაეჭიდა გონება, მარტის ქარი ისევ მათრახს მიქნევს. აღარ იკლო გულის ცემა, მაგრამ ახლა უფრო ჩქარა ძლიერ მიცემს, ისევ ფიქრებს ჩაეჭიდა გონება, მარტის ქარი ისევ მათრახს მიქნევს. მშვიდობა თქვენ და ჩემო ძვირფასებო, ჩემ გევლო ზაზაუკა. ადრე დაიწერა ეს ლექსი, ადრე დავწერე და დავდე კიდეც, მერე წავშალე, დავდე წავშალე. ახლა გადავწყვიტე ჩამეწერა და გამეცილებინა მარტის თვე. აპრილი მოდის. მშვიდობა თქვენ და კიდევ ერთხელ ჩემო ძვირფასებო. იხარეთ, იბედნიერეთ, ჯანმრთელად იყავით. სიყვარულით იყავით, ღმერთით იყავით. გკოცნით და გეფერებით. შემოგევლეთ მე თქვენ.